საყვარელი ფილმი არის Waking Life, ქართულად ქვია, მგონი სიცოცხლის გამოღვიძება. Richard Linklater-ის ფილმი არის და საოცარი რეჟისურა არის. Მხოლოდ ყურებაც კი კადრების არის რაღაც. არ მინდა ეს სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ სხვა სიტყვა არ მომდის თავში აზრად. Triphavoi, ასე ვთქვათ, რომ უყურებ, გონია რომ არ ხარ შენც ფხიზელი და სცენარი არის ასეთი, რომ ბიჭი ერთ დღეს დაიძინებს და აღმოაჩენს, რომ ვეღარ იღვიძებს და ამ თავის სიზმარში დაბოდიალობს, ესაუბრება ადამიანებს და ძალიან საინტერესო დიალოგებია, ყველას გირჩევთ, რომ ნახოთ. საყვარელი სერიალი არის Westworld-ი, ანუ ველური დასავლეთის სამყარო. მე ვფიქრობ, რომ ადამიანი მიდის და ცივილიზაცია მიდის მაინც იქეთ, რომ ჩვენი სიმბიოზი მოხდება AI-თან, ანუ artificial intelligence-თან, ანუ ხელოვნურ ინტელექტთან. და ძალიან საინტერესო კონცეფციებია იქ, როგორ შეიძლება განვითარდეს ჩვენი სამყაროს მომავალი. საყვარელი ქართული ფილმი, ყველა ქართული ფილმი არის ძალიან ძვირფასი ჩემთვის. რამდენჯერაც არ უნდა უყურო, ყოველთვის ახალ-ახალ რაღაცას ვპოულობ, იმიტომ რომ ბავშვობაში როცა მაყურებინებდნენ ჩემი ოჯახის წევრები, მაშინ ვუყურებდი მოვალეობის მოხდის მიზნით და ახლა უფრო ღრმა რაღაცებს ვხედავ და ყველა მათგანი არის დიდაქტიკური ხასიათის და ყველა მოზარდმა აუცილებლად უნდა უყუროს. მაინც გამოვარჩევდი ალბათ მონანიებას და ნატვრის ხეს. საყვარელი სცენა ალბათ არის ერთ-ერთი შინდლერის სეიდან, როდესაც ბოლოს იღებს თავის გულსაბნევს და ამბობს, რომ აი ამას შეეძლო კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი გადაერჩინა და ტირის და ესცრემლები გადამდებია, რა თქმა უნდა. საოცარი სცენა გაქცევა შოუშანკიდან, ასევე წვიმაში რომ დგას დაუვიწყარი კადრია. ეროტიკული სცენა გასპარ ნოეს ფილმი არის Love, სიყვარული, რომელშიც ძალიან ბევრი ლამაზი სცენა არის. ნახეთ. კინომუსიკა, ნუ ჰანს ზიმერი უნდა გამოყო აუცილებლად ინტერსტელარის საუნდტრეკზე, ერთი თვე, ასე ვთქვათ, ვიჯექი უსმენდი სისტემატურად, ვიძინებდი, ვიღვიძებდი ამაზე. საყვარელი პერსონაჟი არის ასეთი ფილმია პლატფორმა, რომელშიც კარგად არის აღბეჭდილი ადამიანები საკუთარი თავის გადარჩენისთვის რას აკეთებენ და სინამდვილეში ამით უფრო ხაფანგში ვარდებიან და არის ერთი ადამიანი, რომელიც იძახის, რომ რაც უფრო მეტად ერთმანეთს შეუწყობთ ხელს, გადავრჩებით ჩვენს. და სწორედ აი იმ ადამიანის, იმ პერსონაჟის ქცევა მაოგნებს და მაოცებს. ფილმი, რომელიც ყველაზე მეტჯერ მაქვს ნანახი, არის Matrix-ა. ძალიან მეტჯერ მაქვს ნანახი, ოღონდ პირველი ნაწილი, დანარჩენები არ მომწონს. იდეა სრულიად გასაგები იყო პირველ ნაწილში და რაღაც მხრივ ეთანხმებია, რა თქმა უნდა, პირდაპირი გაგებით არ უნდა მივიღოთ, რომ Matrix-აში ვართ, მაგრამ გარკვეულწილად რაღაც ჩარჩოებში ვზივართ ადამიანები და აი ამ კანონზომიერებების შეცნობას და ფეხის აყოლას თუ შევძლებთ, ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო გამოღვიძებულები ვივლით. ანტაგონისტი არის ასეთი ანიმაცია რიკი და მორტი, იქ არის ერთი დამპალი პაპა, ბაბუ, რომელიც თავის შვილიშვილს დაათრევს ხოლმე სხვადასხვა განზომილებაში, სხვადასხვა დროში და რაღაც თავგადასავლებს თავაზობს და თან არის ლოთი. ძალიან სასიამოვნო საყურებელია. ფავორიტი ჩხუბის სცენა არის ასეთი ფილმია Stem. ეს სტემი არის ჩიპი, რომელიც ადამიანს უდგას თავში და მართავს ადამიანს. და ამ ადამიანს სულაც არ უნდა ჩხუბი, მაგრამ გარკვეულ სიტუაციებში უწევს და ზუსტად ეს ჩიპი ეხმარება, რომ მართოს საკუთარი ხელფეხი და კიდურები და ძალიან საინტერესო სცენაა, კომიკურიც, ნამდვილად ღირს ყურება. ძალიან ბევრი ვიტირე მწვანე მილზე, როდესაც სვამენ თავარ გმირს ელექტროსკამზე და ზოგადად ვერ ხვდები სიკვდილით დასჯა 21 საუკუნეში, რატომ უნდა არსებობდეს.